მე მინდა ამარჩენებს შევეხო. ხელისუფლებას აქვს ორი არჩევანი. ერთი, გადადოს არჩევნები და მიიღოს პრაქტიკულად ნული ხმები. და ეს მათთვის ძალიან ცუდი სცენარია. ან ჩაატაროს არჩევნები და გადავიდეს ოპოზიციაში საკმაოდ სერიოზული წარმომადგენლობით პარლამენტში. იმიტომ რომ ჯერჯერობით ამის შანსი კიდე აქვს, რომ იყოს სერიოზული ოპოზიცია. ყველა ციფრი, ყველა განწყობა მიუთითებს იმაზე, რომ მათ არჩევნები აქვს წაგებული ძალიან სერიოზულად. ამას საერთოდ წყალი არ გაუვა, როგორც არ უნდა იკლაკნებოდნენ და რა არგუმენტებიც არ უნდა მოყავდეთ. ამაში ვარ უბრალოდ დარწმუნებული. ახლა საუბარი არის უბრალოდ კარგ სცენარზე, შედარებით სუბუქ სცენარზე მათთვის და არის ძალიან ცუდ სცენარზე. და მე ნამდვილად არ უსურვებ მათ, გამომდინარე იმითა, რომ ყველაფერი, ყველანი ქართველები ვართ ძალიან ცუდ სცენარზე.